დახმარება ბავშვებს 10-მდე დევნილ პატარას გადაუდებელ ოპერაციას და მკურნალობას უსასყიდლოდ ჩაუტარებენ. ოპერაციები დასავლეთ ევროპის მიტროპოლიტისა და მრევლის მიერ ჩატარებული საქველმოქმედო კონცერტიდან შემოსული თანხით დაფინანსდება. დევნილი ბავშვების ოჯახის წევრებს მინისტრი კობა სუბელიანი და იღუმენი ანდრია ლაცაბიძე შეხვდნენ და მათ დაფინანსების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. საქველმოქმედო კონცერტი ფლორენციაში ჩატარდა. სოციალურად დაუცველი დევნილი ოჯახები კი დევნილთა და განსახების სამინისტროს საინფორმაციო ბაზიდან შეარჩიეს. ერთიანდნენ და ეკლესია გვაქვს თუ დიახ, შემოსული თანხა იმ თავითვე განზრახული იყო, რომ გადაცემოდა ზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს. მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ ქართველს, ვინც ცხოვრობს ქალაქ ფლორენციაში და ტოსკანის რეგიონში, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ამ კეთილ საქმეში. მძიმე შემთხვევებია. სახელმწიფო ისედაც აფინანსებს ამ შემთხვევებს, ეს პროგრამულად ფინანსდება, მაგრამ არის ხარჯები, რომელიც მიმდინარე ოჯახს ესაჭიროება, მიმდინარე ხარჯები და პატარა, ასე ვთქვათ, ხელის წაშველება გამოდის ეს და რაც მთავარია ნუ გეში.